ხოლო დღის სხვა სიახლეები განმუხურში კაზანტიპისთვის ემზადებიან სამუშაოები უკვე დასასრულს უახლოვდება, მიმდინარეობს კარობის ქალაქის კვების ობიექტების და სცენების მოწყობა. პარალელურად აქტიურობენ პროექტის მოწინააღმდეგეები. რას აპირებენ სასულიერო პირები ღონისძიების დაწყებამდე და რა განცხადებას აკეთებენ პროექტის ხელმძღვანელები. ლევან სულაშვილი განაგრძობს თემას. კაზანტიპის დაწყებიდან ზუსტად ერთი დღით ადრე მრავალწლიანი საეკლესიო ტრადიცია დაირღვევა და ზუგდიდის საკათედრო ტაძარში წელს უკვე მეორედ ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი კვართის დაბრძანება მოხდება. სასულიერო პირები აცხადებენ, რომ გაიმართება წირვა-ლოცვა, რომელშიც სხვადასხვა ეპარქიის მღვდლები და მრევლი მიიღებს მონაწილეობას და ისინი კიდევ ერთხელ მოუწევდებენ სასულიერ შვილებს, რომ არ მიიღონ იმ განყვნებაში მონაწილეობა, რომელიც მათივე თქმით იგეგმება 20-დან 30 აგვისტომდე ანაკლია განმუხურის ტურისტულ ზონაში. აღერასრულობა, გარყვნილობა, სოდომური ცოდვები ძალიან მძიმე შედეგებს მოიტანს ქართველი ერისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის. ეკლესია კიდევ ერთხელ მოუწოდებს თავის სულიერ შვილებს, ივერის კურთხეული მიწის მცხოვრებლებს, რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ ამ ეგრეთ წოდებული კაზანტიპის ფესტივალში მონაწილეობისგან. საპატრიარქოს აქტივობას დღეს თავად კაზანტიპის პრეზიდენტი გამოეხმაურა. ნიკიტა მარშუნოკი პატივცემს სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას, თუმცა მოუწოდებს სასულიერო პირებს და პროექტის მოწინააღმდეგებს წინასწარი დასკვნებისგან თავი შეიკავონ. Со всем уважением к верующим, я хочу обратить внимание. Დიდ პატივცემ მორწმუნეებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ღონისძიებას არანაირი კავშირი არ აქვს რელიგიასთან და თუ ვინმეს აწუხებს, ხმაური შეუძლია არ მოვიდეს. ამ გარემოში არ ერღვევა არც ერთი კანონი საქართველოს კანონმდებლობის. ამ ტერიტორიას იცავს უამრავი სამართალდამცავი. ჩვენ პასუხს ვაგებთ ჩვენს ღონისძიებაზე და აქციის მონაწილეებს აქ არ შემოუშვებთ. რაც შეეხება თავად პროექტს, მოსამზადებელი სამუშაოები განმუხურში თითქმის უკვე დასრულებულია, დამონტაჟებულია სცენები, მოწყობილია კაროების ქალაქი და ხვალ უკვე ღამის 10 საათზე იგეგმება გენერალური რეპეტიციის ჩატარება. 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს მუშაობა, ფაქტურად აი 1 წუთი არ ისვენებს არავინ. რაც შეეხება თვითონ ტერიტორიაზე დღეს არსებულ სიტუაციას, გუშინ ღამის 12 საათიდან უკვე გადაიკეტა განმუხურში შემოსასვლელი, დღეიდან უკვე შეზღუდულად იქნება მოძრაობა ანაკლიაშიც. ეს ზომები მიღებულია მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ შემოტანილია მართლა ძალიან ძვირადღირებული აპარატურა და უბრალოდ უსაფრთხოდ რომ მოხდეს მათი დამონტაჟება, აწყობა და ზედმეტი პრობლემები რო არ შეიქმნას. მუსიკალური ზეიმი არის, იმიტომ რომ ჩამოდნენ ისეთი არტისტები, რომლებიც არ ყოფილან საქართველოს და რომლებიც დღევანდელ დღეს არის ყველაზე აქტუალურები მსოფლიოში. მაგალითად ისეთი როგორიც არის პირველ რიგში რა თქმა უნდა რიკარდო ვილალობოსი, ჯემი ჯონსი, დიქსონი, მარტინეს ბრადერს, ამე და კიდე ძალიან ბევრი. კიდე დაახლოებით 300 არტისტი. სასიამოვნოა რომ მათ შორის არიან ქართველი არტისტებიც, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას ამ პროექტში. კაზანტიპი ანაკლია განმუხურის ტურისტულ ზონაში 20-დან 30 აგვისტომდე გაიმართება, როგორც ცნობილია, საქართველოში ელექტრონული მუსიკის ფესტივალის ჩატარების იდეა მას შემდეგ გაჩნდა, რაც ყირიმის ოკუპაცია განხორციელდა.